ყელი მტკივა. დამშვიდობ ისაყვალას ხალხავს. ისე მტკივა ყელი. აი როგორ მტკივა იცი? შიგნიდან. აი დასიებული როა შიგნით ხო იცი? აი ესე მტკივა. აი აქაც კი მტკივა აი ამებში მეფხანება. და ყელი ანუ მთელი ღამე ვისხურებდი ის ბენეტს. კატასტროფულად მტკივა. ამაზე ბევრად მეტად მტკიოდა ვიდრე ახლა მტკივა. ხდება ეს ყურები მინდა რა მოიფხანო აი რაკია აუ სუფთა ყოველდღე ვიცმინდა ბოს აი სასწauლებრივად მეფხანება ესე იგი ხალხო ჩვენ აქ შემოვედით 15 რიცხვში და 17 დღე გადის 21 ანუ 31-ის ჩათვლით ესე აქ მოწერილი უნდა მივწერო აბა ვკითხო ხო და რატომაც მე მეგონა რომ 31-ში გავდიოდით მაგრამ ახლა რომ ნახე დავთვალე და რომ ნახე მონაწერით 31-ის ჩათვლით და 31-ის ჩათვლით იმას ნიშნავს, რომ 31-ის ღამეც, ხო? და წავალთ პირველში, ხო ეგრეა? აბა რამე ხო არ მეშლება, რომ მითხარით თუ მეშლება. არ ვიცი. ფიქრობდი, რომ 31-ში მივდიოდით, მაგრამ მე რო დაფიქრდი, მე მგონი ვცდებოდი. დანარჩენებსაც ვკითხავ დღეს ოჯახის წევრებს. ეს საყიდელია. ხოდა კატასტროფული მტკივა ყელი. აი, ყალაპუარი კატასტროფა. ყავა რომ მინდა, ყავას როგორ წავლებ ახლა. აი. ესე ისეთ გაცილებული ვიყავი მე. ხოდა გუშინ იქ რო წავედით, ხოთმა დამისველდა და გზაში ხო მოვაფრიალებდი ამ სველთმას და მერე საღამოს აქ ანუ ძალიან აი დაღლილად ვიმდი თავს მაინც წავედი და სხვა მომეჩვენა ისეთი ცივი ბავშვები მე არ არის უკაცო ცივი ძალიან ცივი მომეჩვენა და რო ჩავედი მალევე ამოვედი ძალიან მალე ამოვედი მეგრე მალე არ ამოვდივარ ხოლმე ხო და ანუ არ მესიამოვნო და ეთყობა უკვე გაციებული ვიყავი ხო ეს ელდარ ლუკა ჩემეცინება ძალიან სახელზე ელდარ ლუკა კურტანჯის ამბები ნახეთ გორმეზიზღება ყველა ქალზე მოძალადე კაცი და აი მოძალადეს დამცველი ქალები ხო საერთოდ გონია რომ ეს მოძალადე კაცი მას არ შეეხება და მართლა ის ქალია ესეთი საზისხარი მართლა ეგრე გონია ნეტა ანუ ეს თავიდან მერე ზუსტად იგივეს გაუკეთებს ამასაც ვისაც იმას უკეთებდა ძალიან მიყვირს ხოლმე ეგ რა რო ხედავენ კაცი რო ეგეთია და როგორიათ რომ თვითონ მასე არ მოექცევა
თუმცა რაღაც ხადია, რასაც იცავს კბილებით გოგო. 14 მილიონიო ხალხო, რა 14 მილიონი, საერთოდ მოიტანა 14 მილიონი. თან არ ქონია აღწერილი. მოკლედ დაუფიქრებელი და უჭყო ქალიო კაცი შეამთხვევს. ისეც ვერავინ შეამთხვევს. ხონდა რა ვიცი მე მაგალითად რასაც ვუყურე ადეკვატური ვინც დავინახე ეს უბრალოდ პირველი ცოლია არც ერთს არ ვიცნობ რა თქმა უნდა უბრალოდ რაც ვნახე ჩემი შთაბეჭდილებით კაციო ქალთან ესე გამოიქცა და ესე იმას ქნა აუწყოს წყმარად ან ადრე რომ ისა ქონებებს უფორმებდა და მე დაშორდნენ და დაიშორდნენ და მე უკან და უცხო მოთხოვნა. ამჯერ ხო ეგეც მეტყველებს რა კაცი იყო. მაშინ ნურას როს ნუ მისცემ, ნურაფერს ნუ მისცემ. ანუ თუ ისე არ შეგიძლია მიცემა რომ ანუ მიეცი და მორჩა, მაშინ ნუ მისცემ საერთოდ. ნურს ერთად ყოფნის დროს და ნურას დროს. და მოიჭრემ პარბაკია ძალიან ბევრი რაღაცები რაც გამოჩნდება. ახლა ნახე კიდე როგორ უცემია ის ქალი, პირველი ცოლი. და ისა მაწონი მომიტანაო. იმიტომ რომ სხვა ვერაფერს ვერ შევჭამდიო, ხალხო მაწონი მომიტანაო. ანუ სასია ქონდაო პარლამენტში. ვაიმე, მასეთი რომ პარლამენტში იქნება. კიდე კარგად ყოფს. და თან ახლა ეგ და თავის ცოლი. ეგ და თავის ცოლი რო იძახიან, რომ ესაო მოძალადეო თვითონ ის ქალიაო. აი მე არ ვიცი, აპროსტა ცირკი. Вончика საჭმელს უყრე ხალხი. просто არ ვიცი. რა ვიცი რა ვთქვა. წავიღეს აქ. ეგეთები უნდა გამოაშკარავდნენ აუცილებლად და უნდა დაისაჯონ მოძალადეები. ყოველი მეტადაც მსულს ამ ქვეყანაზე მოძალადე კაცი. რაღაცა ისე საშინაოდო არ მეტი არ შეიძლება. არ ვიცი სიცხეც მაქვს თუ არა. თვალები ნახე როგორ მიპრიალებს. როგორ მოხდა რა დავთქი. წყალი წოდება? როგორ შეცდავებულია? არაფერი წვიმა არ ყოფილა, არაფერი რატომ დაწყვეტეს.
წოდება უეჭვე, ახლა. ეხლა თან არ ცხელდება ეს მაინც. გუშინ იქ რო წავედით. რა ქვია? კვარიატში. კვარიატში რო წავედით, გუშინ იკას ბარათს ვაძლევ ეს ბარათი. ესე რომ ვაძლევ, ყველა მონაცემი ჩანდა ამის. ხო და ყურადღება არ მიმიქცევია, არც გადაღების დროს, არც ვიდეოს გაკეთების დროს დავდე ვიდეო. ხანამ ჩვენ გამომწერა მომწერა. ასე რომ მუსიკას 8 კაცს ქონა ნანახი. მალევე მომწერა ძალიან. შენი ბარათის მონაცემები ჩანს ვიდეოში. ვიკითხე მე სახში და კიო, შეიძლება რაღაცებს მიაბანო და გადახდები განახორციელო, ტელეფონის ნომრის გარეშეც და ავდექი და დავაბლოკინე. დავრეკე საქართველოს ბანკში და ძალიან მიყვარდა ეს ბარათი. ხორი ბარათი მაქვს და ეს მიყვარდა ძალიან. მაგრამ დავაბლოკინე. რა ვიცი. რამდენიერი ალბათ ადამიანი იქნება. ვინც უყურებს და ახლა თქვენ კი ჩემები ვინც ხართ, ვიცი რომ კიდე გინახიათ კიდე არა, მაგრამ ისინი სხვები და ამიტომ ეგრე მომიწია. მე თორნიკე მე გავტეხავო და გატეხა. ევამ მითხრა თეთრი ნაყინი არ წამო. შენ არ წამ ხო ნაყინს? უი, მაგიტო აგდებს ნაყინს თურმე კოვზი და თებში მინდაო თქვა. მარტო იმებს მაგიტო ჭამს თურმე. ხო. მე ხელი არ მეტყია კოვზი და თებში მინდა. და ეგეთი ჭკვიანი ხარ შენ, არა? ნუ ვიცინი. კარგი ბოდიში. შენ არ გტკივა, მე მტკივა. კაი, ნაყინი თებში უნდა ამოვიღო და მე მარტო გარსი უნდა ვჭა. კაი. მართალი. დედაცია გაფუჭებულია.
გაფუჭდა ეს? რატო გაფუჭდა? რა ვიცი, გაფუჭდა. აღარ ვარგა ეს. კოკომ გააფუჭა ხო? ყველაფერი იცი. შაქვი ძალიან მოგვენატრა ჩვენცო. თამუნა. ავრა კაიღო ხოლმე. ბაჩო, 9:30-ის პარში ვყიდით 32 ლარიღის, მგონი ძვირია ცოტაო. ქოლგა? თუ რაზე ვთქვი, აღარ მახსოვს. ლიკა, ჩვენ ვისვენებთ მხოლოდ კვარიათში, ეს არის ჩემი სიყვარული. ეხლავე. რა ფერია? ვარდისფერია. ნახეთ ბონიმ როგორ მოიტანა და დაადო ჩემს იმას. სპეციალურად ესე აკეთებს ხოლმე. შემთხვევით კი არ მოსდის. რა ფერია? Rainbow, okay. ყველაფერი მიყვარს, რაც არის სიხრიდან დაწყებული, ქვებით დამთავრებული. სასტუმროები, კვების ობიექტები, ყველაფერი. ზღვა ხო სასწაული. ჩვენ ყოველთვის დავდივართ აგვისტოს ბოლოს. ხალხი არ არის ბევრი, ზღვა არის უწყრიალის და კომფორტული ტემპერატურის. მიხარია რომ მოგეწონა კვარიათში. ჩვენთან რა ვიცი. არ წვიმს ხოლმე მაგ დროს. ფასები ალბათ უფრო ნაკლები იქნება. მუცელიც მტკივა ხალხ. ენტერა ხო არა ვიგიდე ის ხო დავლიე, აი ეგრე ერთ ლუკმაზე რომ ეგრე და რა ღირს ხოლმე, რა ღირს საერთოდ კვარიათში არც ვიცი. ლელა იკანინი, შენი გახმოვანება. ნიმაგრები ხართ, მიყვარხართო. ულამაზესი ხარ, სადღაც გამოიყვებ, ვაიმე მადლობა, მიყვარხარ. ანა რა კარგი ბიჭები არიან, თბილები დედის მიმართ. გაგიმართლა შვილებში, ჩემო კარგო. მადლობა. ამას ხმა, აბაც დავუწი. ჯანაც არა. ხო, ანუ გამიმართლას არ ვიცი რამდენად გამიმართლა. იმიტომ რომ ერთი დედმამაზეა და მეორე აღზრდაზე, ანუ გენეტიკა და აღზრდა და შესაბამისად ორივე გარკვეულ წრად დამოკიდებულია ჩვენზე. თუმცა ბუნებამაც უშველა. ვიელამე პირიქით ყველა შვებულებაში მინდა მაქსიმალურად ვნახო ყველაფერი საინტერესო, რაც იქა. ეს დღის პირველ ნახევარში მეორე სიესტა და საღამოს დასვენება და ზღვა. რა თქმა უნდა, ყველა მის უნდა დაისვენოს, როგორც მას მოსწონს. ეს ინდივიდუალურია. შეიძლება ძვირფასო მეც მასე ვიყო, ევა რომ გაიზრდება. მონსტრი. არა, შენ არ გეშინი. უნდა ვცემოთ მონსტრი. ცუდი მონსტრია. ჩვენ გავაგდებთ მონსტრს. ჟელეს ჭამს? ანუ, როცა ყავს ბავშვი და შენი დასვენება არის სხვა რაღაცა, და როცა შენი შვილი გაიზარდა, შენი დასვენება არის სხვა რაღაცა. მე სიმართლე გითხრა, აღარ მახსოვს ახლა ჩემი დასვენება როგორია ბავშვის გარეშე, პატარა ბავშვის გარეშე, იმიტომ რომ ჯერ ისინი იყვნენ პატარები. მერე ეს არის პატარა. და ეს ზღვა ენერგია, არა მარტო ფიზიკური, არამედ მორალური, რომელიც ბავშვთან იხარჯება, ბავშვები რო გაიზრდებიან, შეიძლება აქეთ-იქით სიარულში დახარჯოს ადამიანმა, არ ვიცი. არა, არ გეშინი. არა, არ გეშინია, გავაგდებთ მონსტრს. ბაბა! ჩვენება როგორ მონსტრი. აი, რა საყვარელი მონსტრია და? ჩვენ არ გვეშინია, შენი ფუმფულა. დედა, მოდი გაბრაზა. გაბრაზდა? მეც გავბრაზდები. გაბრაზებული დედა, გაბრაზებული მონსტრზე უარესია. უნდა ჩამოჯერი. ჯელი უნდა ჩამ. ჯელი უნდა. ასე რომ აბსოლუტურად ობიექტური მაგ საკითხში ახლა არ ვარ და აბა ვნახოთ ერთი 10 წლის მე. შეიძლება სხვანაირად ვფიქრობ. თუმცა ის მაქვს, რომ ზოგადად აი რო დაღლილი ჩამოდიხარ, იმიტომ რომ იმდენი იარე რომ ერთი წუთი არ დაგისვენია, ეგეთ დასვენები მე არ მიყვარს. აი მე მიყვარს რომ მქონდეს დასასვენებლად, რაც ამ დასვენებაში არ მქონდა. მიუხედავად იმისა, რომ ბევრგან არ მივლია. კი და არცადაც არ მივლია.
მანა, კარგი დღე გქონდეთ, ნინი, მადლობა. ლამაზი დღე საყვარელო, მადლობა. ფუფულა არ არის, ვაგანელი არის. არ არის ფუფულა და საყვარელი? ცუდია? მონსტრია, მართალია. მონსტრი შეიძლება იყოს ფუფულა და საყვარელი. ჯერი უნდა გაგიმართი. კაი. თამუნა, როგორ მიხარია ისო ბედნიერებას და სიხარულს რომ ასხიებ, რამ მცირედი გვიბრუნებს ხალის. შენ ხარ ოჯახის მამოძრავებელი ძალა და ეს ჩანს. ნი როგორ მესმის შენი არ იცი ზოგჯერ რომ გიყურებ მარტო გელაპარაკები და ჩემს თავზე მეცინება. ჩემი სოლიდარობა შენ მიყვარ ხარ. ძალიან დიდი მადლობა ზურბაზო, ამაზე თქმულს ვერაფერს მეტყავდი, უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ხო, აი სულ პატარა, რომ აი ადამიანს ეტყვი, რომ აი მოდი წავიდეთ და ანუ ყველა რა სიხარული წამოვა, ხო? თუნდაც ეგ მომენტი უკვე რამხელა სიხარულია და იცი რა, როცა ეგ თავისით მასე არ არის, მე ანუ რაც ვერ იდები ხოლმე, იცი? TikTok-ზე შემხვდა ეგეთი ის რა, რომ როცა ცდილობ, რომ შენი წყენა და გულისწყენა არ გამოხატო, იმიტომ რომ აირიდო კონფლიქტიო. მაშინ კონფლიქტი შენში იწყებაო. ანუ ეგრეა. ანუ რატო უნდა თხოვო ადამიანს და ეხვეწო ის, რაც უნდა მოიაზრებოდეს თავისით. და როცა მიწევს ამის ან თხოვნა ან ახსნა, ძალიან ცუდ მოქმედებს ეგ ჩემზე და როცა უბრალოდ ვიტყვი, რომ აბა წავიდეთ და ყველა ადგილა და მივდიოთ, ეს არის ძალიან დიდი სიამოვნება ჩემთვის და სიხარული. ძალიან სწორად დაინახე. კეთი, მე რამდენჯერ დავწმუნდი, რომ ადამიანს არაფერი არ უნდა ურჩიო არასოდეს. ყველა მიდის ისე, როგორც თვითონ უნდა და სწორია. არ ითვალისწინებს, ან ირიბად ითვალისწინებს. გაგიმარჯოს ნინი. ეს ეთყობა იმის შესახებ, ვინც ვერ მიხვდით, კეთიმ დამიწერა რამდენიმე დღის წინ, რომ გონიოში და ისა ქობულეთში წადი გახალისდებიო. და მე ვუთხარი, რომ ვერ ამეთქი. ანუ არ მიყვარს ზიარული თქო ზოგადად, მაგრამ ანუ შენ თვლი, რომ ეხლა მე შენი რჩევა არ გავითვალისწინე და მე არ ვაღიარე, რომ შენი რჩევით წავე და ირიბად ანუ აი მართლა სერიოზულად ფიქრობ ახლა მაგას? მე ნინომ რო წამიყვანა კვარიატში თუ მიყურებ და ვინც მიყურებთ ყველას გეცოდინებათ რომ თქვი რომ რასაც სწავლის ზღვა არის ბავშვები აქ უნდა მოვიყვანო თქო და ეგ იყო გაცილებით ადრე ვიდრე შენ მაგ რჩევას დამიწერდი მე ძალიან მინდოდა მან წასვლა მე ქობულეთში წასვლა არ მინდოდა იმიტომ რომ ანუ არა ქობულეთი ჩემი ხო და ანუ ქობულეთი ძალიან მიყვარს, ოღონდ მიყვარს ქობულეთის აი სანაპირო და ისა წიწუნარი, მაგრამ ქობულეთში ყოფნა არ მიყვარს და ჩამოვთვალე მიზეზები რის გამოც არ მიყვარს. იმ ვიდეოში. ჩემთვის არა კომფორტული. და კვარიათის ზღვა მინდოდა რომ ბავშვებს ენახათ. ანუ საერთოდ რა შუაშია. რატომ მოაბიეს კუდი და საიდან მოაბიეს საერთოდ, რავი. ჯერ ერთი ჩემი აზრით, როცა ადამიანს ისეთ რჩევას აძლევ, რომელიც შენი ინიციატივით არის, ეს სიკეთით და სიყვარულით არის და მე წავა გაითვალისწინებს, არ გაითვალისწინებს, ამაზე ადამიანს ვალდებულება არ აკისრია. სულაც რომ მართლა მასე ყოფილიყო, შენ რომ მითხარი მაგიტო რომ წავსულიყავი, ჯერ ერთი ვიტყოდი. აი რატო არ ვიტყოდი? ანუ აბა მე რა ვქნა მაშინ როცა წლების განმავლობაში ჩემი სიტყვები, ჩემი აზრები, ჩემი ქმედებები მესმის სხვადასხვა კუთხიდან და ადამიანები ამას თავის სახელს მე რა ვქნა მაშინ. მაგრამ მე მესმის რომ როცა შენ ხარ რაღაცაში მოწინავე, შენ ხარ მოტივატორი და ადამიანები შენიდან იღებენ მოტივაციის წყაროს და ეს ძალიან მაგარია, ეს ძალიან დიდი სიმაგრეა და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც მე ვარ მოტივაციის წყარო, მე ასე უყურებ. არა ისე რომ განაწყენდე, ანუ ეგეც მქონდა ეგ ეტაპი, მაგრამ გადავლახე, ხო ხდებით რას თუ იძახი. ანუ დაუწია.
არ არის საჭირო, რომ ყველა მადლობა მითხრას, ვისაც ჩემგან შთაგონება მიუღია. ღმერთმა ყველას შეარგოს, ყველა სფეროში. ნუ მეუბნებიან რა თქმა უნდა ძალიან მიხარია, მაგრამ მე ზუსტად ის ადამიანი ვარ, როცა რამეს რო ნახე, წეგან ახლა რო ვთქვი, TikTok-ზე ვნახე მეთქი, რომ როცა კონფლიქტის წარმოშობის შიშით ხმას არ იღებ, რაც ტკივა არ ამბობ, კონფლიქტი შენში იწყება. ხო, შემეძლო რომ ეს ისე მომენათლა, რომ ჩემი აზრია, ხო, მაგრამ ვთქვი, რომ ნახე TikTok-ში და ანუ ზოგჯერ შეიძლება არც მახსოვდეს ვისთან ნახე, მაგრამ ყოველთვის აღნიშნავ ხოლმე ეგეთ რაღაცებს მე და თუ შენ მითხარი და მაგიტო წავედი, ნამდვილად ვიტყოდი, რომ აი ქეთი მითხრა და მაგიტო მივდივარ მეთქი, მაგრამ ნინომ რო წამიყვანა მე იქ და რომ აჩვენა კვარიათის ზღვა, იმედენად მომეწონა. მე არ მქონა ნანახი კვარიათის ზღვა და ეგეთი ზღვა მე არც ქობულეთში არ მინახია და საერთოდ არ მინახია ეგეთი ზღვა. ეგეთი ფერი თან მე და მე რო ვიყავით, მაშინ ძალიან კაი ამინდი იყო, რაღაცა სასწაული ფერები იყო და მაშინ თქვი რომ ბავშვები უნდა მოვიყვანონ თქო, მაგრამ საერთოდ რა ბავშვების მიყვანაზე იყო საუბარი, როცა ადამიანი მთელი 17 დღე საწოლიდან არ დგებოდა და მე ვერ წამოვა და აი ეს პოზიცია იყო, საერთოდ აკვარიათზე იყო საუბარი. ხო და მე კიდე რაც შეგვიძლია იმას ვაკეთებ და როცა დადგა ისეთი მომენტი, რომ შესაძლებელი გახდა დავილაპარაკეთ და შესაძლებელი გახდა წასვლა, მიუხედავად იმისა, რომ დაბრკოლებები იყო, ანუ გუშინ მაგალითად ბავშვებს მათემატიკა ჰქონდათ და მოგვიწია რომ გადაგვეტანა და მიუხედავად იმისა, რომ შუა დღისაც გავაკეთეთ, მაინც გავაკეთეთ და ძალიან მიხარია. და თუ შევძლებ, აი ხა მაგალითად დღეს თავს სულად ვგრძნობ და მინდა რომ ბოტანიკურს წავიდე. ხო. და აი არ ვიცი მართლა ძალიან უადგილო იყო ეს პრეტენზია ჩემი აზრით. აი, რავი. ანა, ნამდვილად არ უნდა ურჩიოთ მით უმეტეს თუ აზრი არავის უკითხავს. მწვავე კრიტიკით და შენიშვნებით უფრო გამოირჩევნით, შევნიშნე სხვა ბლოგერებთანაცო. ქეთი, კარგით გავითვალისწინებთ თქვენ რჩევას, ხედავთ ჩემი რჩევის მიცემა არ მოგწონთ და თქვენაშვებით თან მირჩევთ, თან ჭკუას მარიგებთ, ან არ მოგწონთ რაღაც რამდენი დრო გქონიათ, იკითხოთ სხვისი კომენტარებია თან დაიმახსოვროთ მშურს, თქვენ იყავით მშვიდად ვერასდროს ვერ მიიღებთ ჩემგან რჩევას. მე პირადად ღმერთმა მიმრავლოს რჩევის მომცემი ჭკვიანი ხალხის სიამოვნებით მოვსმენ ყველას. ნამდვილად არ ვარ ისეთი ჭკვიანი სხვისი რჩევა არ მივიღო. თხოვნა მაქვს შეირბინეთ სხვის კომენტარებში და იკითხეთ იქნებ რამე მირჩიოთ. მე პირადად ვცდილობ, რომ ჩემი გონება და ჩემი სული დავაკავო მხოლოდ პოზიტივით. და ნეგატივზე არ დავხარჯო დრო. იმიტომ რომ დამტკიცებულია მეცნიერულად, რომ რასაც ფიქრობ, ის ხარ. და შესაბამისად რა ვიცი, თუ ადამიანისთვის სიკეთე მინდა და კარგს ურჩევ, გაითვალისწინებს კარგი. არ გაითვალისწინებს და ეგეც კარგი რა. არაფერი, არაფერი აკლდება, არაფერი ემატება. ჭკვიანი ადამიანები მარტო საკუთარი თავის მიხედვით ცხოვრობენ, თუმცა რა თქმა უნდა, ხედავენ იმას, რაც მათთვის სასარგებლოა და ითვალისწინებენ, მაგრამ ადამიანი შეიძლება რჩევა იყოს ძალიან სასარგებლო, მაგრამ იმ მომენტში, იმ ადამიანის ცხოვრებაში, როგორც არ უნდა ღია ჩანდეს, კიდე ბევრი რაღაცა ხდება, რაც არ ჩანს და შეიძლება იყოს უადგილო და განაწყენება ამის გამო, მით უმეტეს როცა ანუ შეიძლება განაწყენდეს გამოუცდელი ადამიანი, პატარა ადამიანი, რომელსაც ცხოვრება ჯერ არ უნახავს, თუმცა ყველა არც ნაწყენდება გამოუცდელი ადამიანი, რომელსაც ცხოვრება არ უნახავს, მე დავაკვირდი, რომ ახალგაზრდები არიან ძალიან მიმღებლები და ეგ ძალიან მომწონს მე.
მათში. და ანუ ჩვენ უკვე რომელსაც ცხოვრება გვინახია, რომელსაც გვაქვს უკან გამოცდილება და წლები, არ გვეკადრება. არ გვეკადრება ეს თი რაღაცები, ჩემი აზრით. მე იცი შენ რომ პატივს გცემ, იცი შენ როგორც ვარ განწყობილი შენს მიმართ, მაგრამ მიუხედავად მაგ ყველაფრისა ვთვლი რომ ეს არასწორი კომენტარი იყო ძალიან. კომენტარი კი არა და პრეტენზია თვითონ, იმიტომ რომ თუ გაგიჩნდა კი ბატონო უნდა დაგეწერა, რა თქმა უნდა, გულში დატოვება სჯობდა რომ დაგეწერა. მაგრამ ანუ მართლა არ გონია შენთან მაგას კავშირი. მთელი გულით მინდოდა კვარიატში წასვლა. უბრალოდ ბავშვი გაცებული იყო ნიკასთან და კვარიატი კი არა ვიცი და მართლა ეს დღეები ისე გავიდა რომ ვერ დავტკბი, ვერ ვისიამოვნე, ვერ შევიგრძენი და მინდა რომ რაც დარჩა ამითი დავტკბები, სიამოვნო შევიგრძნო და ერთი წუთით არ მინდა რაღაცა ნეგატიურად დამამძიმოს. ბაბი მშვიდობიანი დასვენება ნინი, მადლობა. ლელა რა ლამაზი ზღვანი საოცარ ფერებში, შენ კიდევ არაჩვეულებრივად გამოიყურები. სასწაულ ფორმაში ხარ, კარგი ვიდეო იყო. აღარ მინდოდა რომ შეწყვეტილიყო ტკბები შენი და ზღვის ყურებით. მადლობა ჩემო ძვირფასო. ფიქრი, ნინი სიცხარე აქვს, KFC-ის ცხარე არ მეჭმება და მაინტერესებს, ძალიან ცხარეა. აი ისეთი ცხარეა. და მინდოდა ბავშვისთვის. ადრე რა ვიცი თბილისში უკვე თავდი ხოლმე ცხარე და არაცხარე ასარჩევი იყო. ეხლა ასარჩევი არ აქვს, ანუ მითითებული ცხარე და მორჩა, ანუ არ აქვს ასარჩევი. ძალიან ცხარეა. ლიკა, ნინი ძვირფასო, დღეს პირველად გიწერ კომენტარს. მადლობა დღევანდელი ვლოგისთვის. შენ ხარ ის ადამიანი, რომელიც ყოველ წუთს და წამს გრძნობს და ტკბება ამ ყველაფრით, ემოციებით, ზღვით. ზუსტად ესაა ყველაფერი ჩემთვისაც. დღეს ძალიან მესიამოვნა მზის ჩასვლის კადრები. საოცრად შთამბეჭდავი იყო პირადად ჩემთვის. გისურვებ ბედნიერ და სასიამოვნო დასვენებას. ძალიან დიდი მადლობა ჩემო ძვირფასო, ძალიან დიდი მადლობა. როგორ გულს მithმობთ ხოლმე ის ადამიანები, ვისაც მე არ გიცნობდით, თქვენ მიყურებთ, მიცნობთ და მე რო დამიწერთ ხოლმე კომენტარს, აი ვერც კი წარმოიდგენთ როგორ ბედნიერდები ხოლმე, აი უბრალოდ აი მართლა ვერ წარმოიდგენთ. მადლობა ლიკა. თე რა ბედნიერება ზღვა, მოკითხვა გერმანიიდან თეა. მოკითხვა ძვირფასო თეა. აი მე ხა დავაცევებს. აი მარია, ნინი, ლამაზო, რა ლამაზი ხარ, ულამაზესი. სხვა კიდევ დიდი სილამაზეაო. ქეთი, ნინი, ეგზეთი მქონდა წინა წელს მეც და მალე გაუფუჭა თავი, მაგრამ ძალიან კარგი იყო, ვაფშე არ დავიწვი. კი, სხვათა ძალიან კარგი და თან სუნიც ძალიან მომწონს. უბრალოდ ეს ძალიან ისაა. მანანა რუსები ჩვენთვის კარგები არ არიან, მაგრამ სიკვდილს ვერავის უსურებ ღმერთო. მე ზუსტად ისე. ირმა არასაყვარელო ყველა ერთნაირი არ არის ცუდი მოქმედება ნებისმიერი ეროვნების ადამიანს არ მოსწონს. თუ კი ადამიანია ის საოცარ ფორმაში ხარ. მადლობა ძვირფასო. მანანი ძალიან კარგი ბიჭი ანდრია ღმერთმა დაულოცოს სამივე კარგები არიან ძალიან. მადლობა ჩემო საყვარელო. ნინო გამარჯობა ნინი ძალიან მიყვარს ზღვა. ნინი ბედნიერი დასვენება. ბათუმის ზღვაზე. მადლობა ძვირფასო. ზოია გამარჯობა ნინი, მართლაც რა საოცარი ზღვა, დიდი სილამაზით. მადლობა. რა ლამაზი ბავშვია ანდრია დახატულიო თეა. მადლობა ძვირფასო. ქართლოს ამდენი ხანია არანაირი კომენტარი გამიკეთები. აგიყურებთ ყოველდღე მიუხედავად იმისა, რომ მუშაობ. ჩემი მეუღლის სახელი და გვარი წერია უბრალოდ სალამი ნინი. მე ანუ ზემოდან ქვემოთ ვკითხებ. მე ლელა ვარ, 4 წელია გიყურებ. გონია ევა რომ 2 წლის გახდა, ანუ მე-4 წელია. ეხა 5 წლისაა. ნუ მე-4 დაიწყო ხო? მე 6 წელშია უკვე.
სალამი ლელა ძალიან მიხარია რომ დამიკომენტარე და გამოჩნდი მე არ ვიცოდი შენს შესახებ და ეხლა მეცოდინება ძალიან მიხარია ბაბი გამარჯვებას გისურვებ უფალი გფარავდეთო გვანცა ნინი მოკლედ ბათუმში ჩამოვედი და აკროპოლში ჭამე აჭარული და აი 10-დან 1000 ისე არ წახვიდე ბათუმიდან რომ არ გაისურო და არ მიიღო ეგ სიამოვნება მე ერთხელ მქონდა გათვლილი ეგ თანხა აჭარულზე 157 ლარი დაგუჭდა და მეტად მე ვერ წავალ აჭარულის საჭმელად სამწუხაროდ წელს ჩემი აჭარულის ჭამა გააფუჭა კრაფტ ფუდმა მარიამ ნინი პოდკასტების დაბრუნება არ გიფიქრიაო? კი რაღაც პერიოდში ვფიქრობდი. მე იმდან მოედო ეს პოდკასტები, რაც ყოველ მეორე ხა პოდკასტს იღებს, ხო და არ ვიცი. ანუ ინტერვიუ არ მინდა. პოდკასტი მინდა, ინტერვიუზეც ვფიქრობდი, მაგრამ არ მინდა. მე არ მიყვარს ესეთი რაღაცები, სადაც სხვაზე ვარ დამოკიდებული და პოდკასტი შეიძლება. ნახოთ, არ ვიცი. ეხლა ჯერ ერთ მხარეს მივდივარ ჩემი განვითარების და მაგ კუთხით არ ვიცი. გოგოებო, მარათონზე მინდა გითხრათ, TikTok-საც უნდა ვთქვა. ესე იგი, ჩემი მარათონის გოგოები არიან, რომლებსაც უნდათ მარათონის გაგზავნა, ანუ მე მინდოდა აგვისტოში დამესვენა და აგვისტოში არ მქონოდა მარათონი. მაგრამ არიან გოგოები, რომლებმაც აი რომ მოვჭით თქვენს რომ უშენოდ ავურიეთ და გვინდა გავაგრძელოთ ისევ და იქიდან გამომდინარე რომ ძალიან ცოტანი არ ვიყოთ 2-3 გოგოს მარათონში დავიმატებ აგვისტოში. ანუ სექტემბერში მეყოლება ახალი დიდი გუნდი, რა თქმა უნდა, შევკრებ, მაგრამ იქამდე ვისაც გაქვთ ჭარბი წონა და გაქვთ სურვილი რომ და დროც რომ აგვისტოში ამას შებრძოლოთ, შემოგვიერთდით. პირველიდან ვიწყებთ, საფასურია 200 ლარი, ვსწავლობ 21 დღიანი მარათონია, ვსწავლობთ წონაში კლებას, ფსიქოლოგიურ ასპექტებს და ფიზიკურ ასპექტებს, ვსწავლობთ კალორიების დათვლას, ყოველდღიურობაში ამის დანერგვას, როგორ ვითვლით, რას ვჭამთ, როგორ ვჭამთ ჩვენს საყვარელ პროდუქტებს, როგორ ვჭამთ. ვსწავლობთ გამხდარი ადამიანის ფსიქოლოგიას, ანუ ჩვენ იმიტომ გვაქვს ჭარბი წონა, რომ გვაქვს ჭარბწონიანი ადამიანის ფსიქოლოგია და ჩვენ ვისწავლით, როგორ გავხდეთ გამხდარი ადამიანი. კი. ანუ გამხდარი ადამიანი იმიტომ აგამხდარი, რომ ანუ დააკვირდებით ალბათ, რომ დიეტები სადაც დროს იცავენ, უბრალოდ აზროვნება გამხდარი ადამიანის და ჩვენს ჭარბწონიანი ადამიანის აზროვნებას, რომელსაც წლების განმავლობაში ვსწავლობდით, ვცვლით და ვსწავლობთ, როგორ ვიყოთ გამხდარი ადამიანი, როგორც ფიზიკურად, ასევე აი აქ. ეს არის უდესი ცოდნა, ეს არის უდესი ინსტრუმენტი, ანუ ეს არ არის ერთი დღის ცოდნა, ეს არის ძალიან დიდი ცოდნა და შესაბამისად, რა ვიცი, 200 ლარი ძალიან სიმბოლური თანხა ამისთვის, ამხელა გასაღებისთვის, რომ ცხოვრების ამხელა პრობლემა მოიგვარო. ვისაც გინდათ, სულ 2-3 გოგოს დავიმატებ. მეც არა, იმიტომ რომ მინდა რომ ცოტანი ვიყოთ, იმიტომ რომ არ მინდა რომ გადავიღალო, რადგან მინდა რომ აგვისტოში მაინც დავისვენო. ასე რომ მომწერეთ მესენჯერში ნინი კვირიკე ქართულად მიწერია და დეტალებს გეტყვით. ნუ კი ვთქვი ყველაფერი, მაგრამ დეტალებსაც კიდევ გეტყვით. თანხის ჩარიცხვა ხდება წინასწარ, ჩემს ანგარიშზე, თუ მაგალითად ვინმე შუაგზიდან მიატოვებს არ დაითვლის ან მიხვდება რომ არ უნდა ან არ შეუძლია ან ეძნელება ან ეს მისი არ არის ან რაიმე მიზეზის გამო მიატოვებს რა თქმა უნდა თანხა უკან არ ბრუნდება იმიტომ რომ ეს არ ცვლის იმას რომ მე გავცემ ჩემს ცოდნას, ჩემს ენერგიას და თუ ადამიანი მზად არის რომ მიიღებს შესაბამის შედეგს და თუ ის არ არის მზად რომ მიიღოს, მე ჩემი შრომის და ცოდნის საფასურს ვიღებ. ნუ როგორც ნებისმიერი ხა აპტიაკში წამალს იყიდი თუ საჭმელს, შეიძლება შენ არ მოგეწონოს, ვერ მოგერგოს და არ შეჭამო, მაგრამ ფასს უკან არ ითხოვ მაგ შემთხვევაში, ხო? აგაც ესეა. ხო, აი მე ისე გაციებულად და ისე უხსნობ. თავთან უფლიმას ხავს. თან რაღაც საზიზღრად ვარ. მოკლედ ეგრე. ჩემი თაკო.
მეგონა თოკო გავდა ძალიან, მაგრამ ანდრუსით როგორ გავს, რა ლამაზი ბავშვები არიან. მადლობა. ნინიკო, ხო, მაგრამ საქართველოში ხომ უნდა ნახო ადგილები, სადაც მიდიხარ დასასვენებლად. კი, ვნახავ. ანუ აი ნახე როგორია ჩემი აზრი. ახლა მაგალითად აი აქ აჭარაში. ერთი არის ბოტანიკური ბაღი, საოცრება და მეორე არის ზღვა. ანუ ბუნება. Ну, ალბათ დენდროლოგიურიც კარგია. მაგრამ დენდროლოგიურზე ევა მეცოდება. იმიტომ რომ უნდა ვიაროთ მანქანით შეჯდომ არ უნდა. ცეუდონაში რომ მანქანით წავედით კრავთ ქუჩი, იმის მერე იძახის მანქანით არ წავიდეთო. ანუ არ უნდა ბავშვს მანქანით წასვლა. და ეხლა მე ჩავტენო, იმიტომ რომ მე ვნახო დენდროლოგიური, ანუ ხო ხდები რა. და ანუ საწავა. ღმერთმა ჯანმრთელობა მოგცეს და სიცოცხლე მოგცეს. საწავა. ნახავთ ყველა. არ ვიცი. გემრიარ ნინი შეგერგოსო. მალე გამოჯამრთება ულამაზეს ევას. ნუ გეშინია, მე შენთან ვარ. გავაგდებ მონსტრს. ანდრია სიცოცხლე, მასაც ჯანმრთელობას უცუებ უფალი ფარავდეს. მადლობა. ევა უკვე გამოკეთდა. კი, ლამაზი ლონგფრჩხილი აქვს. მაგალითად ფასებო სულ ეს იქნება, რასაც დღეს წავიკითხავ, იმიტომ რომ მეტის თავიდან ენერგია არ მაქვს. თან აი ოფლი მასხავს პროცესში. მოკლედ, მიყვარხართ ძალიან. გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და მიტოვეთ კომენტარი. დონაციისთვის მონაცემები იქნება ვიდეოს აღწერაში და სულ მავიწყდება მაგერების დაწერა. ამიტომ აქაც წავაწერ პირად ნომერს. მიყვარხართ ძალიან, კოცნით და დროებით გემშვიდობებით. კარგ დღეს გისურვებთ, იმედია გამივლის და დღის მეორე ნახევარში უკეთესად ვიქნები. და წავედი სატყუში უნდა ჩავყირავდე. ხალხო, ეხა მოვედი. რო აპტეკში ვიდეოს გადავდო. ევა იაქიჩდა. ბონი აქსის და ეს სათამაშოები ეს ხედან ეს.